მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. როგორ არის უთქვენოთ? როგორ არის უთქვენოთ, რას განიცდის? ენატრებით თუ არა და ასე შემდეგ. როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? ნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის. Odit ce vei gîtxot sultavi dan rogor daițqo, kho? Sultavi dan rogor daițqo tkveni urtiertoba, bo nakhot. Oi, nakhet, miqurebs ak pirovneba. Pirovneba, romelits romelits sheilba itkvos rom daisaja sakutari tavi. Izjis sakutar tavs. Tavisi printsipulobit, tavisi khasiatit. Am pirovnebam daizajat sakutari tavi. Tkven tan urtiertobashi, tkven gamokhvedit gamarjvebuli da es aman kide tavisi pativmoqvarobit ragatsnairat ai chaiketa. Da amjobinebs rom iqos tsalke, iqos marto da ai ak kidev nakhit ak chankhart tkven zurgshekcevit. Es pirovneba kidev ai ase. Es pirovneba imet gatsruebuli tkven tan mimartebashi. Da ფიქრობს რომ რა მინდოდა ეს ქალი, როცა შეიძლებოდა სხვა ამერჩია ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ მოხიბლეთ თქვენი გარეგნობით. Რა ქნას რომ კარგი გემოვნება აქვს? ხო, კარგი გემოვნება აქვს. Მას მოეწონეთ თქვენ და შეუყვარდით კიდევაც. Სხვა ქალი მას არ აინტერესებს. Ვისანაც არ უნდა გაიაროს, ხოლო თქვენ უნდიხართ. Ხოლო თქვენ მოსწონხართ. Თქვენს უპირატესობას ხედავს, რამდენჯერაც სხვა ქალი ყოლია, სულთვის გრძნობს თქვენს უპირატესობას. Ცოდვა ხო? Ცოდვა ასეთი კაცი. Აბა ვნახოთ ერთი დღეს როგორ გრძნობს თავს. დღეს როგორ გრძნობს თავს. Ну ეს ადამიანი ფულის შოვნაზე კი არა და უფრო საქმეში არის ჩარგული. Საქმეში, კარიერაში. Სამსახურზე ფიქრობს, რომ გადაიტანოს თავისი ყურადღება. Ნახოთ ერთი სამყაროს უნდოდა თქვენი შეხვედრა. Რამდენად მოსწონდა სამყაროს თქვენი ურთიერთობა, ნახოთ ადრე. Ადრე და პერსპექტივას ნახოთ მერე. Რამდენად მოსწონდა სამყაროს თქვენი ურთიერთობა. Რამდენად იყავთ ერთმანეთისთვის. Am pironebas undoda kali. Ragats iset asakshi iqo, rotsa tken shekhvdat. Undoda kali da shekhvdit tken. Aba vnakhot erti. Svatashoris minda gitkhrat rom misi sibzne, misi chkua goneba absoluturat iqo mashin dabinduli. Logikurat verazronebda, imdenat moetsonet da mokhiblet tken. Imdenat moetsonet, kho, ki batono. Mas tkventan urtiertobit egona rom gaimarchva da tavi mokhonda kidevat svatashoris. Tavi mokhonda kidevat rom tken ai aseti kali qavdit, gverdit. Nakhet triumfaluri slachans ak. Bevr tavis tol mamakatsi upro metat daiqo, ese ese vtkvat trabakhi da tripachoba, rom tken ai aseti კალი ყავდით გვერდით. Ვნახოთ, შევეკითხოთ შემდეგ რა ხდება. ექვსიანი ხმლები. Ну, დაიძაბა სიტუაცია, დაიძაბა თქვენს ურთიერთობაში, ურთიერთობაში სიტუაცია. Შეიძლება ახლა მე ვსაუბრობდე ოჯახზე. Შეიძლება ვსაუბრობდე ურთიერთობაზე, სანამ დაოჯახდებით, ან ოჯახზედაც. Აქ ჩანს რაღაცა ისეთი სიღრმეში. Ოჯახი, რაღაცა ღრმა სიღრმეებში, ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა. Ეს არის ცოტა იყოს უსიამოვნებებით სავსე. უსიამოვნებებით სავსე. Აქ ჩანს პრობლემა პირად საკითხებში, ინტიმურ ურთიერთობაში საკითხები. Და მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას დიდი გაგრძელება არ ექნება. ემოციები და სხვადასხვაშორის ისეთი ნერვიულობა, რომ შეიძლება ეს თქვენს ჯანმრთელობაზეც ასახულიყო. Არა მარტო თქვენს ჯანმრთელობაზე, იმის ჯანმრთელობაზეც ნერვიულობა. ნერვიულობა, თქვენც ნერვიულობთ, სხვაც ნერვიულობს ამაზე. Მოკეთ ვიღაც ადამიანები ნერვიულობენ. Nachet, tkven chankhart, rogorc ai
მაღლა მდგომი აი ამ სიტუაციაზე. Სამყარო თქვენ გაძლიერებთ რაღაცა საშუალებებით, არ ვიცი. Თქვენ ჩახართ აქ გაძლიერებული, ნახეთ, და ეს სიტუაციაზე გამარჯვებული გამოდიხართ ფაქტიურად. Აბა, ეხლა რა ურთიერთობა? Ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Salvador Dalis Taro, ნახოთ. Ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას Salvador Dalis Taro, ნახოთ, აბა. Ai, ფენს პარტნიორს ესე ხედავს. Უკვე ყოფილ პარტნიორს, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა დასრულებულია, წარსულში დასრულდა. Უბრალოდ გადავხედეთ ისე უბრალოდ წარსულს. Თქვენი პარტნიორი ჩანს აი ასეთნაირად, მოწყენილი და ძალიან ისეთ უმოქმედო სტაგნაციურ მდგომარეობაში, ვერც იქით, ვერც აქეთ. Მას მეორე ნახევარი არ ყავს. Უბრალოდ ვერ ყავს. Იმიტომ რომ თქვენს იქით ვერავინ ვეღარ ვერავის ვერ დაუდო გული თქვენს მე. Არც ნდობა აქვს და არც გულთან არ მისდის, აი ეს რაღაცნად გული არ მისდის არავისე. Და ურჩევნია რომ აი ესე მარტო იყოს. Საკუთარ თავს ვერ პატიობს გადადგმულ ნაბიჯს თქვენთან მიმართებაში, რაც გააკეთა. Ანუ ფიქრობს რომ თქვენ მისი ტოლი არ იყავით, მისი შესაფერისი არ იყავით და ეს დიდი შეცდომა დაუშვა მან. მას უნდა მოეყვანა თავისი შესაფერი ქალი. Ანუ და დაიყენებინა გვერდით უფრო სწორად. Თუ ქმარზე ვსაუბრობ, მაშინ უნდა მოეყვანა, ხო, ცოლი. Კარგით, ნახოთ, აბა მომავალში როგორ ხედავს, აბა ტარო, როგორ ხედავს მომავალში თქვენს ერთად ყოფნას და რამდენად სურს სამყაროს ეს. Რამდენად სურს სამყაროს ეს მომავალში რომ იყოთ ერთად. Რომ იყოთ ერთად, ნახოთ აბა. Რამდენად ой. Ეხლა დავინახე მობილურის ეკრანზე აი ეს გამოსახულება. Ეხლა ამ ეტაპზე ტარო ხედავს ამ ურთიერთობას ასეთნაირად. ეს ადამიანი იყო როგორც ენერგო ვამპირი თქვენთან მიმართებაში. თქვენ ნახეთ, თქვენ როგორც აი შებოჭილი, რაღაც უფრო დაჩაგრული ჩიტივით, რაღაცა ესეთი თვალებ დახრილი და რო ნანობთ აი ამ რაღაცა ნაბიჯებს, რომელიც გადადგით თქვენ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნების სურვილი არის დღესაც და ყოველთვის იქნება თქვენს მიმართ. მაგრამ არის რაღაცა ბარიერი, რომელსაც ის არ გადააბიჯებს, რატომ იცით, უზომოდ ავადმყოფურად პატივმოყვარეა. ავადმყოფურად. როგორ თუ თქვენ მოინდომეთ მისი ცხოვრებიდან გასვლა. აი რაღაცებს არ გპატიობთ გესმით? რაღაცებს არ გპატიობთ. თითქოს, ну, რა ვიცი, ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. ვნახოთ აბა მომავალში როგორ ხედავთ თქვენ ერთად. შევეკითხოთ. Არა, ჯერ პირველ რიგში რა შევეკითხოთ, იცით? თქვენი სურვილი თუ არის, რომ ისე ვიყოთ მის გვერდით. აბა ვნახოთ. თქვენი სუ აუ აი რა ჩანს, ნახეთ. სიყვარულის ნაკლებობა. რა თქმა უნდა სიყვარულის ნაკლებობაა ეს. მამაკაცებს ისეთ რა არის, ზოგჯერ ერევათ, ეშლებათ, ეს სიყვარულია თუ ხორციელი ტოლვა. სიყვარული არის უფრო მაღალი ვიბრაციები, უფრო მაღალი შეგრძნებები და ხორციელი ტოლვა კი ეს დაბალი ვიბრაციები, ცხოველური ჟინი, ასე ვთქვათ. ვნახოთ აბა, მას ძალიან მოსწონხართ როგორც ქალი, მაგრამ როგორც გაგება მენტალურად, სულიერად, საერთოდ ვერ უგებთ ერთმანეთს. საერთოდ. აბა ვნახოთ, თქვენი სურვილი რამდენად არის, რომ მის გვერდით იყოთ მომავალში. თუნდაც აი ახლა. თქვენი სურვილი. არა, თქვენ იცით რა არის, უკვე დაახციეთ თავი. თქვენ უკვე დაახციეთ თავი ამ ურთიერთობას და უკან აღარ ისურვებდით დაბრუნებას, ნამდვილად არ ისურვებდით.
ვიღაცების დახმარებით თქვენ, ასე ვთქვათ, გახვედით სინათლეზე, გახვედით ნათელში, გახვედით და თქვენს თავს მიხედეთ, ასე ვთქვათ, დააღწიეთ თავი ამ კაცს. Და რაღაცა დაბრუნდებით უკან. Აბა ვნახოთ მისი სურვილი მომავალში, მისი სურვილი. Ანდა ეხლაც, აბა ვნახოთ მისი სურვილი, ой. Ამოვარდა რამდენიმე არკანი და აი ეს შემ აი ეს მიყურებდა ეს არკანი. Misi survili, tkven vera veshe mogtsdebat es adamiani. Mistvis tkven tsarmoadgent rogorc otsneba, otsneba kali. Ai ese. Otsneba kali. Es adamiani marto otsnebobs uko tkvenze. Zalianats unda nabidis gadmodgma, magram ra aris itsi, tavidanats ro moxta tkveni urtiertoba. Ai amashits gaumartla. Ase rom imisits kmaqopilia. Imisits kmaqopilia, magram momavalshi mas arapris imeti ara aqs. Tkventan daakhlobis imeti mas ara aqs. Da asets aris. Tkvengan archans nabijis gadatkma. Mas unda nabijis gadatkma, magram tkvengan imeti ara aqs, ro miigebs shesabamis pasukhs da tkvens ro tu gadatkavts nabijs es ar gonia mas. Mikhvdit kho ras vambob. Arada rogoria khla ama nabiji gadmodgas asetma pativmoqvari adamianma da tkvens zurgis sheaktsiot, sheleba es mogtves. Dardit. Ხო, შემდეგ ვნახოთ აბა და ისე მაინც შევეკითხოთ აბა სამყაროს რამდენად სურს თქვენი ერთად ყოფნა. რამდენად სურს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა ვნახოთ ერთი. შევეკითხოთ რამდენად სურს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა. ღვთის შეწევნა კი ჩანს, ხო იცი, ღვთის დახმარება, ღვთის შეწევნა. შეცემნა ჩანს უნდა. უნდა თქვენ ერთად ყოფნა თქვენ წარმოიდგინეთ. იცი რა არის სასწაულების მიმჯერა. მიმჯერა სასწაულების. შეიძლება თქვენს გადადგათ ნაბიჯი, აბა ნახოთ. აი აქ ჩანს ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი. Თქვენს მხარეს არის რაღაცა ისეთი, აი ესეთი ნეგატიური აზრები, ნეგატიური ასე ვთქვათ, ღრუბელი, რომელიც არ გასულა და გახსოვთ სულ. სულ გახსოვთ. მეხსიერებაში სულ არის. მასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებას დღესაც უნდიხართ. დღესაც უნდა თქვენთან, დღესაც შერიგდებოდა თქვენთან. გააგრძელებდა ურთიერთობას. Magram nachet tkven shoris aris ragatsa iseti barieri. Aris ragatsa barieri. Romelits aris perspektiva rom gadailakhos, minda gitkhrat. Nachet zevit aris amuri, siqvarulis angeluzi, kho? Tu gadadgavt nabijebs, tkveni ertat qopna aris shesadzlebeli. Tavaria rom moisurvot orivem. Survilian tavari. Aris perspectiva, moklet. Aris perspectiva, rom tkveni iqot ertat. Kidev da kidev vimeoreb. Es informatsia arexeba mat, visats taro gavushale personalurat da visdanats visaobre uke da konkretuli informatsia mivatsode. Chemo kargebo, tkven vins visdanats visaobre, tkven argexebat es informatsia tkventvis ar aris. Ai ese. Didi madloba rom miqure, didi madloba rom misminet. Ese igi, es iqo informatsia. Tu rogor miigebs es pirovneba tkvens gadaqvetilebas da tkveni ertat qopnis perspektivaze. Ai ese. Didi madloba rom miqure, didi madloba rom misminet. Gamoxatet tkveni madlireba videos kvemo da like da aqqabet. Titul tkveni like unishnovanesia tkventvis, chemtvis, tarosvis da taros arxis tsarmateba. განვითარებისთვის რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 და ამირეკე დამიმესიჯეთ დავთქვა დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში სადაც გნებავთ რომელი აპლიკაციაც გაქვთ და რომელიც გაწყობთ.
თქვენ დასვალთ შეკითხვებს დაროსთან და მიიღებთ პასუხებს. Ამ პასუხებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, bedinireba, kargat gopna da ftishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.